მინდა მიულოცო აზერბაიჯანელ ხალხს ეს დღე 30 წელი არ არის პატარა თარიღი პირველ რიგში რაც თავარი და მნიშვნელოვანია მინდა უსურვო მშვიდობა სულიერი სიმშვიდე აზერბაიჯანი არის ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა და მნიშვნელოვანია ის ურთიერთობები რაც არსებობს ჩვენ ხალხს და ჩვენს სახელმწიფოებს შორის მე დარწმუნებული ვარ რომ მომდენო წლების განმავლობაში ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება, კიდევ უფრო მეგობრული გახდება, რაც ვფიქრობ ორივე სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანია. მინდა მივესალმო აზერბაიჯანელ ხალხს, ჩვენ მეგობრებს და მივულოცო სოლიდარობის დღე. მინდა ვუსურვო ეკონომიკური სიძლიერე. აზერბაიჯანი მუდმივად იყო საქართველოს ეკონომიკური პარტნიორი და მაქვს სურვილი, რომ ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულებით კიდევ უფრო გაძლიერდეს ჩვენი თანამშრომლობა და ერთად ვაშენოთ ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. ბაირამინეს მუბარაკ ოლსუნ. როგორც გვალიცით 31 დეკემბერი არის ზეიმი აზერბაიჯანის რესპუბლიკაში სრულიად აზერბაიჯანელთა სოლიდარობის დღე მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანას ჩვენს მეგობარ ქვეყანას თქვენ იცით რომ ჩვენ ქვეყნებს შორის დინამიურად ვითარდება ურთიერთობები როგორც პოლიტიკურ დონეზე ასევე სავაჭრო ეკონომიკურ დონეზე კულტურულ ჰუმანიტარული მიმართულებით ჩვენ გვაკავშირებს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი რა თქმა უნდა მეგობრობა მეგობრობა მათ შორის დიასპორებს შორის თქვენ იცით რომ ამ დღესასწაულს ზეიმობს სრულიად აზერბაიჯანი აზერბაიჯანელები სხვადასხვა ქვეყნებში მათ შორის საქართველოშიც და კიდევ ერთხელ ჩვენ უერთდებით ამ ზეიმს მინდა გულით და სულით მიულოცო და უსურვო წარმატება აზერბაიჯანს მეგობარ ქვეყანას წარმატება ჩვენ ერთობრივ პროექტებს ჩვენს ერთობრივ წამოწყებებს ძალიან დიდი იმედები გვაქვს მომდენო წლების, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება ჩვენ ქვეყნებს შორის, დინამიურად ვითარდება სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებიც მათ შორის. დღეს და ამ დღეების ფარგლებში ჩვენ გქონდა საშუალება სხვადასხვა სესიებზე გვემსჯელა რეგიონალურ ურთიერთობებზე, ასევე მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობებზე და ხაზგასმით ყველგან აღინიშნება ჩვენი განსაკუთრებული ურთიერთობა და დამოკიდებულება აზერბაიჯანთან. მიუხედავად რომ იყო გარკვეულწილად გამოწვევების წელიც დაკავშირებული დავით გარეჯთან, სხვა საკითხებთან დაკავშირებით მიუხედავად ამისა მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ურთიერთობებს გავაგრძელებთ და მივახცევთ წარმატებებს, როგორც შეეფერება ორ ქვეყანას, ორ ერთს, ორ მეგობარ მეზობელ ქვეყანას და დარწმუნებული ვარ იქნება აუცილებლად წარმატება. ულოცავ აზერბაიჯანელებს ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობთ რომ აზერბაიჯანული უმცირესობა იყოს დაცული, მათი უფლებები იყოს დაცული და ჩვენ ძალიან ვამაყობთ იმ ძალიან ბევრი წლის და საუკუნის მეგობრობით, რომელიც ჩვენ და ეთნიკურ აზერბაიჯანელებს გვაკავშირებს და მე ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს მეგობრობა კიდევ წლები და საუკუნეები გაგრძელდეს ჩვენს ხალხთა შორის. Რა თქმა უნდა ქვეყნებს შორის, სახელმწიფოებს შორის ურთიერთობა არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ ვართ ძალიან კარგი პარტნიორები, საქართველო და აზერბაიჯანი და ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს კეთილმეზობლური, კეთილმეგობრული ურთიერთობა შევინარჩუნოთ და ყველაფერი გავაკეთოთ საერთაშორისო ურთიერთობების დონეზე. იმ კუთხით, რომ ჩვენი სახელმწიფოები მჭიდროდ თანამშრომლობდნენ ყველა სფეროში. მინდა ჩვენს მოძმე აზერბაიჯანელებს სოლიდარობის დღე მიულოცო უსურვო რა თქმა უნდა პირველ რიგში მშვიდობა, სტაბილურობა, სწრაფი განვითარება, პროგრესი და ჩვენ მართლაც ვამაყობთ ჩვენი მეგობრობით ხალხთა შორის ისტორიული წარსულით და რა თქმა უნდა გვაქვს სრული განცდა და მოლოდინი იმისა რომ ჩვენი მეგობრობა მომავალში კიდევ უფრო გაღრმავდება ჩვენ არაჩვეულებრივი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს კოლეგებთან თავრობებს აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, რაც რა თქმა უნდა საწინდარი არის იმისათვის, რომ ჩვენმა ქვეყნებმა ერთობლივად გააგრძელონ აქტიური მუშაობა რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობისათვის. აზერბაიჯანელებს ვულოცავ მსოფლიო აზერბაიჯანელთა სოლიდარობის დღეს. სოლიდარობა ადამიანებს შორის არის ის ბაზისი, რაზეც ურთიერთობა უნდა შენდებოდეს. Azerbaijani ჩვენი მეზობელი და მეგობარი ქვეყანაა. რომელთანაც არა მხოლოდ საქმიანი და სტრატეგიული თანამშრომლობა, არამედ ხალხებს შორის მრავალწლიანი ტოლერანტული ისტორია გვაკავშირებს. მე მინდა ჩვენს თანამოქალაქე აზერბაიჯანელებს და არა მხოლოდ მათ მიულოცო ეს დღე და ვუსურვო მშვიდობა და კეთილდღეობა.